მოგესალმებით, მეგობრებო და კიდევ ერთხელ Roblox სიმულატორში ვიღებთ ვიდეოს ისევ ოფლაინში და ისევ ახალ ვერსიაში 1.37. ამჯერად ყავს ახალი სკანია. ნახოთ როგორი ხმა აქვს, აქაც ძრავის ხმა შედარებით შეცვლილია. Ну, ჩაულებრივ დაემატა სტანდარტული ფუნქციები, რომელიც ყველა საფრთხოს მინის ჩაწევა და ასე შემდეგ. Ну, ამჯერად ყავს ფორმატი მისამმელი, ეს ახალ ვერსიას არ უკავშირდება. ის რაც ახალ ვერსიას უკავშირდება, უბრალოდ ნავ გავისეინებს და როგორც წინა ვიდეოში დაგვიგვირდით, დაჩვენებთ სტრასბურგს, რომელიც ნამდვილად მე ვიცი შეიცვალა, თუმცა წინა ვიდეოში ახსენეთ და დღესაც ვნახავთ, რომ სერიოზული ფლებები ამ ქალაქში არ განხორციელებულა. მოდით გადავიდეთ უშუალოდ საქმეზე. Ახლოს ხმა ზუსტად იგივეა რაც იყო. ზრავის ხმას პრინციპში სერიოზული ცვლილება არ აქვს, შეიძლება საერთოდ არ აქვს ცვლილება, თუმცა მაგალ აი ახომიკულო თავკრატინოს მარი ძალიან შემაწუხებელი ანჯები თამა გასაული მაგრამ შემაწუხებდა ნუ და ამ დინამიკის გამო რა ვიცი მაგრამ მე მოგეწონება და მე ახალი ვიდეოა ჩვენთვის რა აპლიკაციაში ნახავთ ფონი აქ ცვლილება არ ქონდა კარგი არ ვიცი. შეიძლება არ მახსოვს, კარგი. მთავარია თქვენ დავიტურთოთ და წავიდეთ სტრასბურგისკენ. მოდი დავუკვირდეთ. შინელება ფაქტობრივად არ ინახევარი ის ამოს ახლა გადაკეთ. ავიღოთ 9 ტონა მილები. ხო
მატერიალებზე და ანუ ყარტა კონდექს მიხსენებია არ რეალურია რაც ავტომატურად მატერიალებს თუმცა რას უსმენს მედია ერთდროს ამას შეცვლა კარგით ნუ მაინც რუკაზე გაჩვენებ სადვარ რა გზიწავალ ну и самое я ему гоактан чулების ადგილზე მან ჰემში ვარ აი ეს შავი არ მინდა რომ იყოს და აქედან გავალ ცოტა კოგს დავარტყამ და წავალ სტრასბურგში პრინციპში გრძელი გზა არ გველოდება ну ხო გვარ დავიდეთ იყოს ასე და ნახოთ რა არის სტრასბურგში სერიოზული ცვლილებები არ არის თუმცა მაინც ნახოთ და შევხედოთ ოკეი ჰიერ ვი გო Ну что, их хвала, дела дедушки моби. А это кто не сайян гаудивар. Гаудивар. with the same guy keep right and then turn right then kind of freak me out the roses of yelling I'm trying to think about you think about anything else I'm thinking about everything else.
about anything else. Thank you.
Я люблю ее одну люблю, не совсем она мне в это верит. Взгляды я не бросаю, не ловлю, для других давно закрыты двери. Нет вины, как бы не знаю я, ну за что просить прощения. Но она настырная, упрямая, вот такие шлют мне сообщения. А я ведь не игрушка, скажи своим подружкам до свидания. Я цветочек хрупкий, я требую особого внимания. Я ведь не игрушка, всем поцелуйчик в ушко на прощание. Ты мой на этом точка, ну а девчонкам гудбай, до свидания. Thank you.
sauna. Das ist kalt. Aus. Video, because I'm there, so video, she might look different for the service.